მოგესალმებით, ეთერში გადაცემა გულის აქცენტი, მე თემო ინესარიძე ვარ. დღევანდელ გადაცემაში ვისაუბრებთ ელექტრონულ არჩევნებზე, ჩვენი გადაცემის სტუმართან ერთად, სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოების იურისტი გიორგი მონიავა გვერდება. მოგესალმებით გიორგი, მადლობა ჩართვისთვის. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. გიორგი, ჩვენი მაყურებლისთვის და მსმენელისთვის ნაწილისთვის შესაძლოა უცხო იყოს ელექტრონული არჩევნები, იმიტომ რომ მათთვის პირველი იქნება ეს გამოცდილება არჩევნების ახალი ფორმატით, ასე რომ ვთქვათ, არჩევნებში მონაწილეობა. საინტერესო პირველ რიგში გავხმართოთ, რა იცვლება ტრადიციული არჩევნების წესთან მიმართებაში ელექტრონული არჩევნებით. ძირითადად ცვლილება შეეხება ელექტრონულ აპარატებს, რომლებიც არის ორი სახის. ეს არის პირველ რიგში ამორჩევლის ვერიფიკაციის აპარატი და ხმის მთვლელი აპარატი. ამორჩევლის ვერიფიკაციის აპარატმა ჩაანაცვლა საარჩევნო სიები. თუ აქამდე რეგისტრატორებს უბანში როცა მივდიოდით, რეგისტრატორები ხვდებოდნენ ქაღალდის სიებით. ახლა ისინი აღჭურვილი არიან ვერიფიკაციის აპარატით, სადაც ID ბარათის გატარებით ან პირადი ნომრის ხელით შეყვანით აპარატი ავტომატურად ეძებს ამორჩეულ სიაში. სიაში მოძებნის შემდეგ მასზე გაიცემა ბიულეტენი. ცვლილებები არის ბიულეტენის შევსების წესშიც, თუ აქამდე როგორც გვახსოვს, ხაზავდით სასურველი კანდიდატის ან პოლიტიკური პარტიის საარჩევნო ნომერს, ახლა შემოხაზვის ნაცვლად უნდა გავაფერადოთ სასურველი პოლიტიკური პარტიის წინ არსებული წრე. მხოლოდ ამ მეთოდით არის შესაძლებელი ხმის მიცემა და ყველა სხვა შემთხვევაში ხმა გაბათლდება და დაიკარგება. ამიტომ ძალიან აუცილებელია, რომ ზუსტად მივყვეთ ამ ინსტრუქციას. სხვათა შორის წესით რეგისტრატორმა კომისიის წევრმაც, რომელიც გადმოგვცემს ჩვენ ამორჩეველს სპეციალურ ჩარჩო კონვერტს და ბიულეტენს, მან უნდა გაგვატაროს ზუსტი ინსტრუქცია, თუ როგორ უნდა შევავსოთ და საცდელად უნდა მოგვახაზინოს ეს წრე და იქვე ნახავს ამორჩეველს, თუ ზუსტად როგორ უნდა მიცეს ხმა. შემდეგ როცა გადაინაცვლებს საარჩევნო კაბინაში, ზუსტად იმავეს გაიმეორებს, ოღონდ უკვე იმ ნაწილში ბიულეტენის, სადაც შესაძლებელია ხმის მიცემა. აქ ნიშანდობლივია კიდე აღნიშნოთ ის, რომ როდესაც კაბინაში შევა ამორჩეველი სპეციალურ ჩარჩო კონვერტი და ბიულეტენი და გააფერადებს თავის არჩევანს, ანუ პოლიტიკური პარტიის წინ არსებულ წრეს, შემდეგ უნდა ამოატრიაროს ბიულეტენი და ისე მოათავსოს სპეციალურ ჩარჩო კონვერტში, ან მოათავსოს ჩვეულებრივად და კონვერტიანა ამოატრიალოს. მთავარი არის ის, რომ საარჩევნო კაბინიდან გადმოვიდეთ ამოტრიალებული ბიულეტენით, ისე რომ დაზღვეული ვიყოთ, რომ ხმის ფარულობა არ დაირღვევა. და სწორედ ამგვარად ამოტრიალებული ბიულეტენი მოათავსოთ უკვე მთვლელ აპარატში, რომელიც განთავსებულია საარჩევნო ყუთის თავზე, ხო? როგორ ვათავსებთ? ჭრილში მოვათავსებთ ბიულეტენს და აპარატი წაიღებს ბიულეტენს და ხელში დაგვრჩება სპეციალური ჩარჩო კონვერტი, რომელსაც ცალკე დავდებთ უკვე გვერდზე არსებულ მაგიდაზე. აქაც აუცილებელია, რომ ამორჩეველმა დაელოდოს აპარატ, სანამ ის დაადასტურებს ბიულეტენის მიღებას და შემდეგ დატოვოს უბანი. იმისათვის, რომ არის ხოლმე შემთხვევები, როდესაც ბიულეტენს აქვს მცირედი ხარვეზი ბეჭვის დროს ან ტექნიკური პრობლემა და შეიძლება გამონაკლის შემთხვევაში ხშირი არ არის ესეთი, მაგრამ მაინც შეიძლება აპარატმა არ მიიღოს ბიულეტენი და დააბრუნოს უკან. ამისათვის საჭიროა, რომ არ დატოვოს ამორჩეველმა უბანი, სანამ არ დარწმუნდება, რომ აპარატმა მიიღო ბიულეტენი და სანამ აპარატი არ დაადასტურებს ამას მისა თავზე არსებულ ეკრანით, ხო? შესაბამისად, თუ დააბრუნებს ბიულეტენს უკან, ამორჩეველს შეუძლია კიდევ ერთხელ სცადოს ბიულეტენის აპარატში მოთავსება და თუ ისევ არ მიიღო ბიულეტენი აპარატმა, ამ შემთხვევაში უკვე კომისია ვალდებულია გააფუჭოს აღნიშნული ბიულეტენი, ანუ გადაკეთოს იგი, შეკრას ისე, რომ არ ჩანდეს ვის მისცა ამორჩეველმა ხმა, წააჭრას ყოა, დააწეროს გაფუჭებულია და შეინახოს ცალკე და ამორჩეველზე გასცეს ახალი ბიულეტენი. შესაბამისად, ამორჩეულს აქვს უფლება, რომ ხელახლა შეავსოს ბიულეტენი და მოათავსოს ყუთში. ეს არის ის ძირითადი ცვლილებები, რაც ხმის მიცემის პროცედურასთან არის დაკავშირებული და კიდევ ერთხელ განმეორდები, აუცილებელია ზუსტად წესის დაცვით ბიულეტენის შევსება იმისათვის, რომ ხმა არ დაიკარგოს ამორჩევლის და ავაზე მოგვიანებით აპარატმა ბიულეტენი არ გააბათილოს.
გიორგი, როდესაც ჩვენ მოქალაქეებს ვისაუბრებით რა ინფორმაცია ქონათ ელექტრონული არჩევნების შესახებ, მათ დიდი ნაწილს წარმოედგინა, რომ ელექტრონული არჩევნები ნიშნავდა შესაძლებლობას ასევე, რომ ხმა მისცემ მათთვის ასურულ კანდიდატს დისტანციურად. როგორ მარტოთ რეალურად რას ნიშნავს ელექტრონული არჩევნები და ის არჩევნები, რომელიც საქართველოში ჩატარდება, იქნება თორა სრულად ელექტრონული? ზოგადად ელექტრონული არჩევნები ძალიან ფართო ცნებაა და მოიცავს როგორც დისტანციურად ხმის მიცემის, ანუ ინტერნეტით ხმის მიცემის შესაძლებლობას, ასევე მოიცავს ელექტრონული აპარატების მეშვეობით ხმის მიცემას. ანუ ორივე მათგანს ჰქვია ელექტრონული არჩევნები, ხო, i-elections, ეს არის ინტერნეტის გამოყენებით ხმის მიცემის შესაძლებლობა და e-elections, ეს არის ელექტრონული აპარატების გამოყენებით ხმის მიცემა, ხო? ჩვენ შემთხვევაში დისტანციურად ხმის მიცემა შესაძლებელი არ იქნება, ამორჩეველი ისევე როგორც ადრე ვალდებული იქნება მივიდეს საარჩევნო უბანზე, პერსონალურად გამოცხადდეს იქ და მისცეს ხმა. მხოლოდ ცვლილება არის ის, რომ თუ აქამდე სულად ქაღალდის სიებით და შესაბამისად აპარატების გარეშე ყუთებით ვაძლევდით ხმას, ახლა როგორც წინათ მოგახსენეთ, უკვე ეს ორი აპარატი იქნება ჩართული ხმის მიცემის პროცედურულ ნაწილში და ამ აპარატების გამოყენებით მისცემს ამორჩეული ხმას. ბევრი ადამიანს ჰქონდა ასევე კითხვა, რამდენად აქვს თქვათ წვდომა ხმის დამცველ აპარატს ინტერნეტთან და რამდენად იქნება თქვათ ხმის პარალელობა დაცული. ზოგადად აი როგორ ძალიან გაგვიმართა ეს საკითხი, ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია ეს, სხვადასხვა აქვე ჩემი კითხვები შეხედულება. ხოდიში, აქვე გითხავთ, აი ზოგადად რა ინფორმაციის მიღება არის შესაძლებელი ხმის დამცველი აპარატი. დიახ, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია ეს, ვინაიდან გარკვეული დაბნეულობა ჩემოიტანა ამ ელექტრონულმა აპარატებმა და არის წარმოდგენა, რომ თითქოს ელექტრონულ აპარატებიდან შეიძლება რაღაც კავშირი მოხდეს, ბიულეტენის დაკავშირება მოხდეს ამორჩეველთან და შესაბამისად ხმის ფარულობასთან დაკავშირებითაც კითხვები ისმება. ამიტომ მინდა სრული პასუხისმგებლობით გითხრათ, რომ პირველი, რომ არ არის ეს აპარატები არც ერთი მათგანი ინტერნეტთან დაკავშირებული არ არის და დისტანციურად მასზე წვდომა შეუძლებელია. ეს აპარატები, ანუ ვერიფიკაციის აპარატები სინქრონიზებულია ერთმანეთ შორის, უბანზე მდებარე ელექტრონული აპარატები მათ შორის არის სინქრონიზება და ისინი არც გლობალურ ქსელთან, ანუ ინტერნეტთან არიან დაკავშირებული და არც სხვა უბანზე განთავსებულ ამავე სახის აპარატებთან. ასევე ანალოგიურად არის ხმის თვლელი აპარატები, ისინი ერთმანეთთან არიან დაკავშირებული, უბანზე არსებული ორი ან სამი საარჩევნო ყუთი შეიძლება განთავსდეს და მათზე მოთავსებული ხმის თვლელი აპარატები, თუმცა ისინი არც გლობალურ ქსელში არიან ჩართულები და მათზე გარედან წვდომა შეუძლებელია. გარდა ამისა, ბიულეტენი არ შეიცავს არანაირ ისეთ ნიშანს, რომლითაც შესაძლებელი გახდებოდა მისი დაკავშირება კონკრეტულ ამომრჩეველთან. ასევე აპარატებიც არ იძლევა იმის შესაძლებლობას, რომ ბიულეტენი დააკავშიროს რომელიმე აპარატს. ეს თეორიულადაც კი გამორიცხული არის. ამის შესაძლებლობა თეორიაშიც არ არსებობს. შესაბამისად, გარდა იმისა, რომ ხმის ფარულობა გარანტირებულია საქართველოს კონსტიტუციით და საარჩევნო კანონმდებლობით, რეალურადაც შეუძლებელია იმის დადგენა, თუ რომელმა ამორჩეველმა ვის მიცა ხმა, ანუ რეალურად ხმის ფარულობა გარანტირებულია. რაც შეეხება თქვენს მეორე შეკითხვას, თუ რას აკეთებს ხმის თვლელი აპარატები, ხმის თვლელი აპარატები ერთისდროს ასკანერებს ყველა ბიულეტენს, რომელიც არჩევნების შემდეგ უკვე ცენტრალურ საარჩევნო კომისიის ვებგვერდზე განთავსდება მეტი გამჭვირვალობისთვის და მეორე მხრივ ითვლის, რომელმა პარტიამ რამდენი ხმა მიიღო. და არჩევნების დასრულებიდან ძალიან მალე ამობეჭდავს ესეთი ქვითრის სახით წინასწარ შედეგებს, რომელსაც მართალია სამართლებრივი ძალა არ აქვს და ეს წინასწარი შედეგებია უბრალოდ, თუმცა შემდეგ უკვე გაიხსნება ყუთები, გადაითვლება ხელი ტრადიციული მეთოდით, როგორც აქამდე ითვლებოდა, და ამ გადათვლის შედეგად მიღებულ საბოლოო შედეგებს უკვე აქვს იურიდიული ძალა. თუმცა ეს შედეგები, როგორც ხელით გადათვლილი, ასევე აპარატით უნდა დაიმთხოს, რა თქმა უნდა, ერთმანეთ. შეიძლება ეს ტექნიკურ ნაწილში იყოს 1-2 ცდომი, მაგრამ დიდი ცდომილება მათ შორის არ შეიძლება რომ იყოს და თუ დიდი ცდომილება იქნება, რა თქმა უნდა, როგორც
წესით თვითონ საარჩევნო ადმინისტრაციას უნდა დაინტერესდეს, თუ რითი არის გამოწვეული ეს ცდომილება და ჩვენ სადამკვირვებლო ორგანიზაციების ამას რა თქმა უნდა ყურადღებას მივაქცევთ, რომ აქ რაიმე საეჭვოს არ ქონდეს ადგილი ცდომილების შემთხვევაში. საინტერესო არის გადასატანი ყუთის შემთხვევაში რა ხდება, აქაც ასე თქვა იქნება თუ არა ახალი ბიულეტინი და რაიმე პროცედურული ცვლილება თუ არის თქვა გადასატანი ყუთის შემთხვევაში. ე გადასატანი საარჩევნო ყუთის შემთხვევაში საერთო ცვლილება გვაქვს ის, რომ როგორც გახსოვთ, გადასატანი საარჩევნო ყუთი თხმის მიცემის შემთხვევაში არ იყო გამოყენებული მარკირება, ანუ მარკირება არ ხორციელდებოდა ამორჩევის, ახლა ამ შემთხვევაშიც ამორჩეველი გაივლის მარკირებას, თუ ისინი ისარგებლენ გადასატანი საარჩევნო ყუთით. ასევე იმ უბნებზე, სადაც ტექნოლოგიების გამოყენებით იქნება კენჭლის პროცესი წარმართული, გადასატან საარჩევნო ყუთში კონვერტი, ბიულეტენი, ახალი სახის ბიულეტენი თავსდება მის ჩარჩო კონვერტთან ერთად, იმისათვის რომ ხმის ფარულობა იყოს უზრუნველყოფილი. და შემდეგ, როდესაც შემოდის გადასატან საარჩევნო ყუთი უბანზე, ბრუნდება და ხმის დათვლა იწყება, პირველ რიგში სანამ ძირითად ყუთს გახსნიან გადასატან საარჩევნო ყუთს და კომისიის თავმჯდომარე ან მისი დავალებით კომისიის რომელიმე წევრი სათითაოდ ამოიღებს გადასატანის საარჩევნო ყუთიდან სპეციალურ ჩარჩო კონვერტში მოთავსებულ ბიულეტენებს და ისე მოათავსებს სათითაოდ მათ ძირითად საარჩევნო ყუთში აპარატის გავლით, რომ ხმის ფარულობა იყოს დაცული, არ გამოჩნდეს მათზე გაფერადებული კანდიდატი. როდესაც თითოეული მათგანი მოთავსდება უკვე ძირითად საარჩევნო ყუთში ხმისმთველი აპარატის გამოყენებით, შემდეგ უკვე დასრულდება პროცესი, ამოა წინასწარი შედეგები აპარატიდან, გაითიშება აპარატი და გაიხსნება უკვე საარჩევნო ყუთი და ტრადიციული წესით გადაითვლება საარჩევნო ბიულეტენები. ცოტა ისე თქვენ საუბრობდით, რომ ახალი ბიულეტენი მითაც განსხვავდება ძველი ტრადიციული ბიულეტენისგან, რომ ის აქ ამ შემთხვევაში უჯრა უნდა გაფერადდეს და არ ხდება უშუალოდ თქვათ კანდიდატის შემოხაზვა. და ვეღარ შეძლებენ, როგორც ვიცი, ასე თქვათ დაფიქსირებული პოზიციის, ასე თქვათ გადახაზვას და ხელახალ შემოხაზვას ახალი კანდიდატის, როგორც თქვათ წინა ბიულეტენში იყო შესაძლებელი იმისთვის, რომ თქვათ მათი პოზიცია დაფიქსირებდნენ მოქალაქეებს. ამ შემთხვევაში რა ხდება, თქვათ, თუ კი მოქალაქეს გაუქმდა ბიულეტენი და სურს თქვათ და მას მისი აქ პოზიციის შეცვლა. ნიშანდობლივია აქ რომ აღვნიშნოთ, რომ წინა ტრადიციულ კენჭისთვის წესშიც არ იყო ეს შესაძლებელი და ესე წესი დარღვევით შევსებული ბიულეტენი იყო ამ შემთხვევაში, როგორც თქვენ ბრძანეთ, თუ ერთ შემოხაზავდა, მერე გადახაზავდა და მეორე შემოხაზავდა, ესე წესი დარღვევით შევსებულად ითვლებოდა, თუმცა აქ უკვე კომისია მსჯელობდა და იღებდა გადაწყვეტილებას, გაებათილებინა თუ არ გაებათილებინა ესე სახის ბიულეტენები. ვინაიდან კანონი იძლეოდა მაშინ ამის საშუალებას და კანონში ეწერა, რომ თუ ამორჩევლის ნება იკითხებოდა ბიულეტენიდან, მაშინ კომისია შეიძლება ჩაეთვალა ან შეიძლება არ ჩაეთვალა. თუმცა ეს კომისიის გადასაწყვეტი ხდებოდა და რიგ შემთხვევაში იყო ხოლმე შესაძლებლობა იმისი თეორიულის და პრაქტიკაშიც გვინახავს, რომ სუბიექტური გადაწყვეტილება მიუღიათ კომისიებს იმის დამიხედვით, თუ აწყობდათ თუ არა, ვთქვათ, ბიულეტენის ჩათვლა, ბათილობა თუ არ ბათილობა. შესაბამისად, ესეც არ იყო მაშინ დაშვებული და ახლა კიდევ უფრო არ არის, იმიტომ რომ წესით დარღვევით შევსებული ბიულეტენი ცალსახად არის ბათილი და ამაზე კომისიას მსჯელობა აღარ შეუძლია. კანონი ავალდებულებს, რომ თუ იმ წესით არ არის გაფერადებული, ანუ შევსებული ბიულეტენი, რაც მე მოგახსენეთ, რომ სასურველი კანდიდატი, სასურველი პოლიტიკური პარტიის წინ არსებული წრე უნდა იყოს გაფერადებული და სხვა არაფერი არ უნდა იყოს იქ გაკეთებული, ამ შემთხვევაში უნდა ჩათვალოს, სხვა შემთხვევაში უნდა გააბათილოს. შესაბამისად, იქ ძველი წესით არჩევნების დროს კიდე იყო შანსი, რომ ესეთი ტიპის ბიულეტენი არ გაბათილებულიყო, თუმცა ახლა უკვე 100%-ით შეგვიძლია ვთქვათ, რომ წესის დარღვევით შევსებული ბიულეტენი მოხდება ბათილ ბიულეტენებში და შესაბამისად იმ ამორჩევლების ხმა, რომლებიც ესე შეავსებენ ბიულეტენს, ანუ წესის დარღვევით, გაბათილდება და დაიკარგება. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არჩევანი გავაკეთოთ სწორად და მხოლოდ და მხოლოდ სხვა არაფერი არც გადავხაზოთ, არც შემოვხაზოთ, თუ მივდივართ არჩევნებზე, ჩვენი სასურველი პოლიტიკური პარტიის წინ არსებული წრე გავაფერადოთ მარკით და მოვათავსოთ შემდეგ ეს ბიულეტენი უკვე, როგორც მოგახსენებთ, სპეციალურ ჩარჩო კონვერტში. ეს არის ერთადერთი გზა, რომლითაც ჩაითვლება ხმა და არ დაიკარგება.
და საინტერესოა ასევე უშუალოდ ბლენდის დღის შეჯამება და კულმინაცია ხმისათვლის პროცესი, როგორც გახსოვს გასუცრებში ვიდეო კონტროლით მიმდინარეობდა აღნიშნული პროცესი. სამ შემთხვევაში თუ ხდება და ისე ვიდეო პროცედურა შენარჩუნებული თუ იქნება ხმისათვლის პროცესში. ხმის დათვის პროცესში ვიდეო გადაღება დასაშვებია, შეიძლება რომ განხორციელდეს, კანონმდებლობა ამის შესაძლებლობას უშვებს, მათ შორის ჟურნალისტებს, დამკვირვებლებს აქვთ უფლება, რომ დაამონტაჟონ თქვა ფოტო ვიდეო აპარატები და გადაიღონ ეს პროცესი ოღონდ კანონით დადგენილი წესით, რა თქმა უნდა, აქაც არის გარკვეული შეზღუდვები და ამის შესაძლებლობა არის, თუმცა ვერ გეტყვით, ჯერჯერობით ვერ მოგაწოდეთ ინფორმაციას, რამდენად ეს ცენტრალიზებულად მოხდება თუ არა თქვა საარჩევნო ადმინისტრაციის მხრიდან, ამაზე ჯერჯერობით ინფორმაცია არ აქვს. და ბოლოს კითხავთ, აი ხშირად გვახსენდება, რომ თქვათ უშუალოდ კენჭისყრის დღეს უბანთან ხდებოდა აგიტაციის შემთხვევები, არაუფლებამოსილი პირების ყოფნა უბანზე და უბანის მიმდებარე ტერიტორიაზე. ამ შემთხვევაში რამდენ, ასე თქვათ, თუ არის რაიმე მხრივ გამკაცრებული კანონმდებლობა, რამდენიმე დღის რადიუსში არ შეიძლება თქვათ მსგავსი სახის საქმიანობის განხორციელება, გითხრათ მეტი. საქართველოს კანონმდებლობით უბნის შიგნით აგიტაცია არის აკრძალული. ნებისმიერი სახის აგიტაცია რომელიმე პოლიტიკური სუბიექტის საწინააღმდეგოდ თუ სასარგებლოდ, სააგიტაციო მასალის ტარება, კეპების, მაისურების, თქვათ ემბლემების და ასე შემდეგ არის აკრძალული. ასევე საყურადღებოა, რომ უბნის გარე პერიმეტრზე საარჩევნო უბნიდან 25 მეტრის რადიუსზე ასევე აკრძალულია სააგიტაციო მასალის განთავსება და ისინი დემონტაჟ ექვემდებარება და შესაბამისად ამას კრძალავს კანონმდებლობა. ასევე საარჩევნო უბნიდან 100 მეტრის რადიუსზე აიკრძალა ამორჩევლის აღრიცხვა, ამორჩევლის შეფერხება, ფიზიკურად გადაადგილების შეფერხება და ამორჩეულთა შეკრება. ეს ყველაფერი აკრძალულია 100 მეტრის რადიუსზე და უკვე კანონი ამას ითვალისწინებს. თუმცა, რაც შეეხება ამორჩევლის აღრიცხვას, რომელიც ყველაზე უფრო ასე ვთქვათ, ცუდი ტრადიციაა ჩვენ ბრწყალებში, ეს არამხოლოდ 100 მეტრის რადიუსზე არის აკრძალული, რაც უკვე საარჩევნო კანონმდებლობამაც აკრძალა. ასევე ეს უკვე პერსონალური მონაცემების მოპოვებას და დამუშავებას გულისხმობს და შესაბამისად ისედაც აკრძალული იყო და აკრძალულია შესაბამისი კანონმდებლობით. თუ სიები შეიცავს პირად ნომრებს, ტელეფონის ნომრებს, განსაკუთრებით სურათებს და ასე შემდეგ, ხო, მათი როგორც მოპოვება, ასევე დამუშავება, გავრცელება არის შესაბამისად კანონდარღვევა და არ აქვს მნიშვნელობა ეს ჩადენილი იქნება უბნიდან 100 მეტრის რადიუსზე თუ თქვა 100 მეტრის რადიუსის რადიუსიდან შორს. ამიტომ უნდა გვესმონდეს, რომ ამორჩევლის აღრიცხვა ამ ტიპის, რომელსაც ჩვენ გვინახავს სამწუხაროდ უბნებთან და უბნების მიმდებარე ტერიტორიებზე, რომ სიებით, სადაც ფოტოსურათები, პირადი ნომრები, ტელეფონის ნომრები და ასე შემდეგ სხვადასხვა პერსონალური ინფორმაცია არის მითითებული, ამ სიებით სარგებლობა, მათი დამუშავება არის კონკრეტული სამართალდარღვევა, კანონდარღვევა და არა აქვს მნიშვნელობა სათხდება იგი, თუნდაც ვინმეს კერძო საკუთრებაში ან სახლში ხორციელდებოდეს. თუმცა საარჩევნო კანონმდებლობით 100 მეტრის რადიუსზე არის აკრძალული, როგორც ამორჩეულთა შეკრება, ასევე ამორჩეულის გადაადგილების ფიზიკურად შეფერხება, რათა მათზე არავინ ესეთი ირიბი ან პირდაპირი ზეწოლა, მუქარა არ განახორციელოს და რა თქმა უნდა, გამეორთები, ამორჩეულთა აღრიცხვა არის კანონდარღვევა, როგორც უბანთან, ასევე მოშორებით ტერიტორიაზეც. მადლობა და ბოლოს კითხავთ, თქვენ წარმოადგენთ ერთ-ერთ ყველაზე გავლენიან სადამკვირვებლო ორგანიზაციას ქვეყანაში, ხო? გვიახლოვდება არჩევნები, აპირებთ თუ არა კვლავ დაკვირვებას და რაიმე შეფერხება ხო არ გაქვთ რუსული კანონის გამო? კი, რა თქმა უნდა, ვაპირებთ ჩვენ დავაკვირდებით არჩევნებს და არა მხოლოდ საარჩევნო დღეს,
ჩვენ უკვე ვაკვირდებით როგორც წინა საარჩევნო პერიოდს, ასევე დავაკვირდებით არჩევნების დღეს და პოსაარჩევნო პერიოდსაც. მოგეხსენებათ, რომ წინა საარჩევნო კამპანია, წინა საარჩევნო პერიოდი იწყება 60 დღით ადრე არჩევნებამდე, როდესაც უკვე პოლიტიკური აქტორები წინა საარჩევნო კამპანიებს განახორციელებენ. თუმცა ჩვენ მანამდეც ვაკვირდებით და უკვე დაწყებული გვაქვს არაოფიციალური წინა საარჩევნო პერიოდის დაკვირვება და პირველი შეფასება და დოკუმენტი უკვე გასაჯაროვებული გვაქვს ჩვენი მიგნებებით და დაკვირვების შედეგებით. გვეყოლება დაახლოებით 1500-მდე დამკვირვებელი, რომელიც მოიცავს როგორც უბნის შიგნით ტერიტორიებს, ასევე უბნის გარე პერიმეტრებს და დავაკვირდებით უბანთან მიმდებარე ტერიტორიებზე როგორ მიმდინარეობს პროცესები. და დიახ, ვერ გეტყვით ჯერჯერობით რამდენად შეგვიქმნის თუ არა პრობლემას რუსული კანონი დაკვირვების განხორციელებაში, თუმცა არის იმის შესაძლებლობა, რომ სამართლებრივად, იმ სამართლებრივი აქტებით, რომელიც უნდა მიიღოს იუსტიციის სამინისტრომ, შეგვეზღუდოს გარკვეულწილად ამ ფუნქციის შესრულება. მაგრამ ჩვენ მაქსიმუმს გავაკეთებთ იმისათვის, რომ ვიყოთ წარმოდგენილი ყველაზე დიდი და ყველაზე მასშტაბურად 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებში. დავაკვირდე და საზოგადოების და საერთაშორისო პარტნიორების ინფორმირება მოვაფინოთ ობიექტური დაკვირვების შედეგად მიღებული ინფორმაციით. ასე რომ მზად ვართ ყველანაირი სირთულისთვის და ვფიქრობ შევძლებთ, რომ ჩვენი მისია შევასრულოთ პირნათლად. თუმცა მერე რა იქნება, ვერ გეტყვით, ნამდვილად ნახოთ. ყველა შემთხვევაში წარმატებებს გისურვებთ ამ მნიშვნელოვან მადლობა საქმეში. ასევე. ასევე. ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუახლოვ და მაყურებელს ნასმენად ვეთქვი, რომ გვერდებოდა სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოების იურისტი გიორგი მონიაო, საუბრობდით ელექტრონულ არჩევნებზე. კიდევ ერთხელ მადლობა გიორგი საინტერესო საუბრისთვის. მადლობა დაგეშურებთ. თქვენ.